ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ. თქვენთვის საყვარელი მომღერალი ვერიკო ტურაშვილი. ვერიკო, მოგესალმები. საღამო მშვიდობის. მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ძალიან გამიხარდა ის, რომ გვესტუმრა. ესე იგი, გვექნება ცოცხალი შესრულება, როგორც მე გავარკვიე, იმ სიმღერის, რომელიც ყველამ ვიცით, რომელიც ყველას გვიყვარს და ნუ დავაპრემიერებთ ახალ სიმღერას. პრინციპში რო კითხო რა არის შენს კეს სიახლეები მეთქი, ვიცით ის, რომ გამოვიდა ახალი სიმღერა, რომელზეც გადაიღე ვიდეო რგოლი, პრეზენტაციაც კი გამართა და მოდი აი ამ პრეზენტაციაზე ვისაუბროთ. კაი, მე როგორც ვიცი, აჩკო მეფარიძესთან ერთად ფაქტორად გაიხსნა პრეზენტაცია, ხო? რაღაცა შესრულდა თქვენი ერთობლივი სიმღერა ცალკე აჩკომას და აი როგორ იყო ეს ყველაფერი. ზოგადად იდეა ამ სიმღერის აიდან წამოვიდა და როგორ შეიფუთა. ესე იგი, ძალიან ბევრი მაქვს მოსაყოლი. ხო, და ისმენ ხო რა დღეები? ის რა არის, ხო, ნუ სიმღერას რაც შეეხება, ჩემი უძურფასესი მეგობრის თემოსაჯაიას სიმღერა, ტექსტიც მისია. ამ სიმღერაზე ბევრად ადრე დავიწყეთ მუშაობა და ფიქრი, ვიდრე საბოლოო შედეგი ვაჩვენეთ მაყურებელს და მსმენელს. დაახლოებით ერთი წლის წინ დამიწერა თემა მე სიმღერა და იქიდან გამომდინარე, რომ რაღაცა ბევრს ფიქრობდით და ძალიან ისეთი ნაფიქრი არის არანჟირებიდან დაწყებული ვიდეოთი დამთავრებული, ამას დაჭირდა ესეთი ხანგრძლივი დრო. რაც შეეხება ვიდეოს, ესე იგი, ვერიკო, მუსიკა და ტექსტი ეკუთვნის თემოსაჯაიას. არანჟირების ავტორი არის რომა გიორგაძე, უნიჭერესი მუსიკოსი და ადამიანი, ჩაიწერა მის სტუდიაში. არანჟირების ავტორიც ის არის, მასტერინგი გაკეთდა კოტე ნონიკოვთან. და რაც შეეხება ვიდეოს, ესეთმა ადამიანმა გადაიღო, რომელიც ბოლო წლებია საქართველოში არ მოღვაწეობს და ესე იგი ჩამოვიყვანეთ. და ვიზია საუბარი. ეს არის ძალიან ნიჭიერი ადამიანი, სიროგა სპილბერგი, ესეთი ფსევდო გვარით არის წარმოდგენილი. Facebook-ში შემთხვევით აღმოვაჩინე, რომ ეს ადამიანი მყავდა მეგობრებში და რაღაც ვიდეო დადო თავის გადაღებული, გადავირია, ძალიან მომეწონა, დავუკავშირდი და ძალიან მალე ორ სამკვირაში ჩამოვიდა თბილისში და დავიწყეთ მუშაობა. მაგრამ აი ეს ყველაფერი ესეთი არ გამოვიდოდა, რომ არ მყოლოდა ეს ჩემი საყვარელი აჩკო მეფარიძე, რომელიც ფაქტობრივად 20 წელი შეუსრულდა ჩვენს მეგობრობას და შემოქმედებით ურთიერთობას. ძალიან პატარა ვიყავი, მე 16 წლის ვიყავი აჩკო, როცა გავიცანი, მაშინ იყო ჩვენი პირველი ესეთი შემოქმედებითი და მეგობრული პირველი ნაბიჯები და ეხა ეს 20 წლის იუბილე აღნიშნეთ ესე. მოკლედ აჩიკომ ძალიან დიდი მონაწილეობა მიიღო ამ ყველაფერში, დაწყებული იმიჯიდან დამთავრებული აი ყველა წვრილმა დეტალამდე აჩიკო იყო ჩართული და მგონია რომ ის რაც გამოვიდა მისი ძალიან დიდი დამსახურებაა. კი ბატონო, მადლობა მას, იმედია გვისმენს ახლა. და მოდი აქვე გვითხარი, მე როგორც ფიქრობ შენია ეს ვიდეო რგოლი ამ სიმღერაზე აიტვირთება ხო ჩვენს YouTube არხზეც, ანუ არ დაიწერეთ? აუცილებლად, იმიტომ რომ მე თქვენ ძალიან მიყვარხართ, ძალიან. ემზადები ოქროს ტალღისთვის, დაჯილდოვებისთვის. ემზადები როგორც მაყურებელი და რაღაცა უფრო თავისუფლად, არ ნერვიულო. ამ სიმღერას პრინციპში ახლა რომელსაც დავაპრემიერებთ, მომავალ წელს მომწევს. მომავალი წელი მოუწევს, ვერ მოვასწარი ხო, რაღაცა ესე გადავწყვიტე, რომ მერჩივნა რაღაც სრული თლიანი, ანუ სრული ვიდეოთი შემეთავაზებინა მაყურებლისთვის, ვიდრე რაღაცა ჯერ აუდიო და მერე ვიდეო, მაგრამ არა უშავ მომავალ წელს არა მხოლოდ ამ სიმღერით, სხვა სიმღერებითაც მომავალ თქვენთან და იმედია იქნება წარდგენილი მერე. კი, თავისთავად, აბარა.